გამარჯობა 15:30-ზე საქმის კურსი ბრუნდება პირდაპირ ეთერში მე გიგა ბენია ვარ. ევროპის ჩემპიონატის მერვედფინალში საქართველოს ნაკრები ესპანეთთან ერთით 4-0 დამარცხდა. ამით ჩვენი ნაკრებისთვის ჩემპიონატზე ასპარეზობა სამწუხაროდ დასრულდა. შეხვედრა გერმანიაში კოლნში გაიმართა. მატჩის პირველ ტაიმში ანგარიში საქართველოს ნაკრებმა გახსნა, როდესაც გოლი საკუთარ კარში ლე ნორმანდმა გაიტანა. საერთაშორისო მედია წერს, რომ დებიუტანტმა საქართველოს ჩემპიონატზე თავისი ისტორია დაწერა. საქართველოს ნაკრების ფეხბურთელებმა, რომლებმაც ევროპის ჩემპიონატზე წელს პირველად ითამაშეს, ყველანაირ მოლოდინს გადააჭარბეს და მთელი ევროპის გულშემატკივრებისგან თავიანთი მონდომებისა და ნიჭის გამო აღიარებაც დაიმსახურეს. განსაკუთრებული ემოციებით გამოირჩეოდნენ ქართველი გულშემატკივრები. 4-ვე მატჩზე გერმანიის ქალაქებში საქართველოს მოქალაქეები ნაკრებს აქტიურად ამხნევებდნენ. აქვე გეტყვით, რომ ჩემპიონატის მსვლელობისას საქართველოს რეზიდენტების მიერ თბილისის ბარათებით გერმანიაში შესრულებული დანახარჯები თითქმის 10-ჯერ გაიზარდა. ევროპის ჩემპიონატზე საქართველოს ასპარეზობამ ჩვენს ქვეყანას რა მოუტანა? როგორ აისახება ნაკრების წარმატებები ეკონომიკაზე, ტურიზმის სექტორზე? ცოტნე ჯაფარიძე, ტრაფიკ ტრეველის დამფუძნებელი, გვერდება საქმის კურსის პირდაპირ ეთერში. გამარჯობა, ცოტნე მადლობა, რომ მონაწილეობას იღებთ გადაცემაში. თქვენ იყავით გერმანიაში, ესწრებოდით ორ მატჩს, როგორი განწყობით დაბრუნდით პირველ რიგში? ამით დავიწყოთ საუბარი. დიდი მადლობა გიგა მოწვევისთვის, მიესალმები მაყურებელს. დღეს საკმაოდ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მომიწვია ზუსტად აი გუშინდელი ჩვენი ისტორიული თამაშის მერე და ძალიან გამიხარდა, რომ დამითმეთ რამდენიმე წუთი პირდაპირ ეთერში. ამიტომაც მაისური ჩავიცვი და ის აღჭურვილი მოვედი პირდაპირ ეთერში, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ გუშინ დამარცხდა ჩვენი ნაკრები, უკვე ისტორია დაწერილია, საკმაოდ დიდ წარმატებას მივაღწია და ეს უკვე ზამართლაზელემბერს ნიშნავს და უკან ისეთი ქვეყნები ჩამოვიტაოთ, რომ საერთოდ ვერც დაგვესიზმრებოდა თუ ეს შესაძლებელი იქნებოდა, მაგრამ თურმე შესაძლებელია. ეს ყველაფერი მიღწეულია უდიდესი შრომით და უდიდესი იმ ღვაწლის ხარჯზე, რაც ჩვენი ნაკრების თითოეულმა წევრმა ჩადო თავის შრომაში და ასევე მწვრთნელის დამსახურება საკმაოდ დიდია. ასევე მინდა აღნიშნო, რომ ეს ნაკრები და ეს ინდივიდუალური ფეხბურთელები, რომელიც ყავს, რომ შევადაროთ თქვა ჩვენ ძველ ნაკრებს, როცა გახდა საქართველოს დამოუკიდებელი 90-იან წლებში, როცა ყავდა არაერთი კაშკაშა ვარსკვლავი და ინდივიდუალურად საკმაოდ მაღალი დონის ფეხბურთელები, მაშინაც კი ვერ მივაღწიეთ ამ წარმატებას და მაშინაც კი ახლოსაც კი ვერ მივედით ამ წარმატებას. და მსოფლიოც წერს, თუ რა გააკეთა საქართველოს ნაკრებმა და როგორი ძლიერი და კარგი მოთამაშეები გვყავს. შესაბამისად საინტერესოა, ხომ, აი უფრო მეტმა ადამიანმა გაიგო საქართველოს შესახებ, მათ შორის ფეხბურთელების სიყვარულიც თუ მოწონებაც რაღაცნაირად მოქმედებს ხოლმე სხვა ქვეყანაში ჩასვლაზეც, ხომ? აი თქვენი აზრით, როგორ აისახება ეს ყველაფერი ჩვენს ტურიზმზე? დაინტერესება თუ გაიზრდება საქართველოს მიმართ, ან უკვე თუ არის ეს ასახული და თუ გირეკავენ ჯავშნებზე, ან თუ იგრძნობა უკვე? ხო, როგორც არ უნდა ვთქვათ, ინდივიდუალურად როგორც არ უნდა უყვარდეს ვიღაცას ფეხბურთი, ან არ უყვარდეს, უნდა ვაღიაროთ, რომ ფეხბურთი არის მასობრივი სპორტი არის, რომელთაც მთელი მსოფლიოს მოსახლეობა, უდიდესი ნაწილი არის დაინტერესებული. Ну, ევროპის ჩემპიონატი, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი ყველაზე დიდი ასპარეზობაა მსოფლიო ჩემპიონატის შემდეგ. ამან მოგცა იმის საშუალება, რომ აი უბრალოდ ვერც კი წარმოიდგინეთ, როგორი ემოცია იყო, რომ ჩვენ მაისურებს და ჩვენ დროშებს რო ხედავდნენ, როცა ქალაქში მოძრაობდით, იმიტომ როგორც აღნიშნე, ორ თამაშზე დავესწარი და სხვა ქალაქებში მიწევდა მოგზაურობა. აი შორიდან გვეძახდნენ, აი მაგალითთვის მოვიყვან, შოტლანდიელები იყვნენ თავიანთ ოფიციალურ ტანისამოში კილტებში გამოწყობილები და შორიდის პირველივე დღეს მოხდა ეს, შორიდან რო დაგვინახეს მატარებლის სადგურზე, დაგვიძახეს და აი გვანიშნებდნენ, რომ სურათი თუ შეიძლება ერთ წუთით იქნებ დაგველოდოთ და ჩაგვეხუტნენ მოვიდნენ სურათი და თამაშამდე თამაშის მერეც. ანუ თამაშამდეც დაინტერესებულები იყვნენ ჩვენი. მანქანები ქუჩაში რომ დავდიოდით, გვისიგნალებდნენ და ჯორჯიას კი რა საქართველოს გვეძახდნენ და რაღაც გამოხდენებულ ჟესტებს გვანიშნებდნენ და ქუჩაში აი თამაშებზეც კიდე უამრავი გერმანელი იყო ქართული მაისურებით მოსული, ქართული დროშებით გვარები ეწერათ და ძალიან უხაროდათ, რომ ჩვენ გულშემატკივრობდნენ და ნუ აი ვერც კი წარმოიდგინე რამდენმა ადამიანმა გითხრა, რომ აუცილებლად როგორც კი ეს ყველაფერი მორჩება, ჩვენი პირველი გეგმა იქნება, რომ საქართველოსში ჩამოვიდეთ და გავიცნოთ ეს ქვეყანა უფრო ახლოს, შემდეგ უკვე იქ უთხარით ყველას, რომ ჩვენ განსაკუთრებული კულინარია, განსაკუთრებული ბუნება, განსაკუთრებული ღვინო და დარწმუნებული ეს აუცილებლად აისახება ტურიზმის სექტორზე. ეს არის იმ უდიდესი რეკლამა, რომელსაც ვერანაირი ფულით ვერ გააკეთებ ამ რეკლამას, სადაც არ უნდა ატრიალო საქართველოს რეკლამა და რომელ არხებზეც არ უნდა გაუშვა მსოფლიოს რომელ
წერტილში ამაზე დიდ რეკლამას ვერ გავიკეთებდით ნამდვილად. ანუ ველოდებით შემდეგ თვეებში ტურისტების რაოდენობის ზრდა. აი შემდეგ თვეებში რა მოგახსენო გიგა, იმიტომ რომ ესე ღირსიერად არ მოხდება ასახვა, იმიტომ ჩვენ მივიღეთ საკმაოდ ძიმე დარტყმა მას მე რუსული რუსული გამოდის განხილვა დაიწყო და ჯავშდები გავუკვირდა ძალიან ბევრი და ახალი ჯავშდების მოსვლა არის საკმაოდ შემცირებული. წელს უკვე ვინც უნდა იმოგზაუროს უდიდეს დატოს უკვე დაგეგმილი აქვს თავიანთი მოგზაურობები, აყიდი აქვს ბილეთები, დაჯავშნილი აქვს საგზურები, ამიტომ მე არ მგონია რომ ეს წელს მოხდეს, შეიძლება წელს მოხდეს. ალბათ უკვე გვიან შემოდგომაზე თვლის პერიოდში, მაგრამ ეს უკვე ის პერიოდია, როცა არჩევნები მოდის და ძალიან დიდი იმედი მაქვს არჩევნებით. კიდე დავწერთეთ ახალ ისტორიას, ეს 26-ის ფაქტორი აუცილებლად დიდ როლს ითამაშებს, რომ 26 ოქტომბერს საბოლოოდ გაფორმდება რუსული ორბიტიდან ჩვენი ჩახსნა, მაგრამ მომავალ წელს აი პირდაპირ პროგნოზირებ, რომ არა მარტო ტურისტული ბუმი იქნება საქართველოში, ასევე იქნება ეკონომიკური ბუმი, იმიტომ რომ როგორც კი ჩვენ ჩავეხსნებით რუსულ ორბიტას და მარტო რუსულ. თქვენ ფიქრობთ, რომ ქართული ოცნების მთავრობის პირობებში ის დაინტერესებს ესებული ადამიანებიც უარს ეტყვიან საქართველოსში ჩამოსვლაზე? ხო, იმიტომ რომ ეს ყველაფერი რაც უკვე აისახა ჩვენზე, რაც რუსული კანონის განხილვის შემდეგ დაიწყო, როცა მთელი სოფლიოს წამყვანი მედია წერდა იმ აქციებს, რომელიც იმართებოდა და ცნობსადენ გაზერეზინის ტყვეებზე და იმ ყველაფერ მარაზმზე რაც ხდებოდა, ამან მაშინვე პოვა ასახვა და ჯავშნების ახალი ჯავშნების შემოდინება შემცირდა. და რა თქმა უნდა, როცა ხარ ქვეყანა, რომელიც ატარებს რუსულ ინტერესებს და იწერება ჩვენზე თუ როგორ ვართ დამხმარე რგოლი, მაშველი რგოლი რუსული სანქციების არიდებაში რუსეთისთვის და ვართ სამწუხაროდ მოიამოაზრებული როგორც იმ ბანაკში მყოფნი, სადაც არის რუსეთი, ჩრდილოეთ კორეა, ირანი, ჰამასი და ჰეზბოლა, რაც ნახეთ ირანში რაც ხდებოდა. და ჩვენ დავუბრუნდებით აუცილებლად ახლა არსებულ ჯავშნების თემას, მაგრამ საინტერესოა აი რას ვახვედრებთ ადამიანებს, რომლებიც ჩამოდიან, მათ შორის ევროპელ ტურისტებს, ხომ? არაერთხელ გვისაუბრია იმ გამოწვევებზე, რომლებიც არსებობს ქვეყანაში, მათ შორის ინფრასტრუქტურის კუთხით, სერვისი და ასე შემდეგ. თუ არის გაუმჯობესებული ამ მართულებით სიტუაცია, თუნდაც ზაფხულის სეზონზე რა ხდება დღეს საკურორტო? ხო, სამწუხაროდ გაქვს ვერაფერს ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ აი ელემენტალურ მაგალითს მოგიყვანთ, აქედან თუ იყავით დასავლეთ საქართველოს დასული ბოლო ამ პერიოდში, კიდაც ხაშურამდე, ყოველ წელს ხდება, რომ როგორც კი გაცხდებით მცხეთას და ნატახტარს ამ თავარ ავტობანზე აღაიანთან, ავტობანის ერთი ზოლი არის გადაკეტილი, ერთი ხიდია, რომელიც სადაც 50 მეტრიც არ არის, რომელიც ყოველ წელს თავიდან ხდება გასაკეთებელი, იმიტომ რომ ალბათ ბრალებში ხელად კატები კეთდება იქ, რომ ყოველ წელს ჩურჩენდა დაკეტონ და თავიდან დააგონ ასფალტი. აი ამ მონაკვეთის გავლა პარასკევიდან მოყოლებული კვირის ჩათვლით, აი უბრალოდ შეიძლება 1 საათი დაგჭირდეთ ეს მონაკვეთი რომ გაიაროთ. ეს უბრალოდ მაგალითად გამახსენდა, იმიტომ რომ თავარი არტერია ეს, ჩვენი თავარი ავტომაგისტრალი, რომელიც არა მარტო ტურიზმისთვის არის მნიშვნელოვანი, ჩვენთვის არის მნიშვნელოვანი მოსახლეობისთვის და არის ასევე იმ საერთაშორისო ტრანზიტისთვის, რომელიც ქვეყნის ეკონომიკისთვის ძალიან მნიშვნელოვანი როლს თამაშობს. კიდე ახლა გამახსენდა მაგალითად ოკაცის კანიონი, ადგილად დაკეტეს პირდაპირ ზაფხულის სეზონზე, როცა ხო პასუხი არის ის, რომ არ ვიცით როდის გაიხსნება. და ესეთი ინფრასტრუქტურული პროექტები მაგალითად თელავში და მიმდებარე ტერიტორიაზე გზა არის კატასტროფულ მდგომარეობაში უკვე რამდენი ხანია და არავინ აფიქრებს ამის გაკეთებაზე და ზოგადად ეს პატარ-პატარა პრობლემები არის საკმაოდ ბევრი და საკმაოდ მასშტაბური და ეს რა თქმა უნდა უნდა გაკეთდეს და განხორციელდეს, მაგრამ ნუ ამათი შემოყურე მე დიდი იმედი არ მაქვს როდის მე ეს მოხდება, იმიტომ რომ სულ ყოველ წელს იგი ერთ-ერთი პრობლემის წინაშე ვდგებართ რა. კი, და ახლა მაგალითად შემცირებულია ტურისტების რაოდენობა, აი სასტუმროებიდან თუ ტურების ჯავშნებიდან გამომდინარე რა შეგიძლიათ თქვა, თუნდაც ეგრეთ წოდებულმა რუსულმა კანონმა როგორი მოქმედა, იმიტომ რომ იყო საუბარი, როცა კანონის განხილვები მიმდინარეობდა პარლამენტში, რომ ჯავშნები უქმდებოდა და საპროტესტო აქციების ფონზე კიდევ უფრო უქმდებოდა ჯავშნები, როგორც ამას სექტორის წარმომადგენლები ამბობდნენ. თუ გამოსწორდა სიტუაცია? ხო, აი პირდაპირ შემიძლია გითხრათ, ეს არა მარტო ჩვენი კომპანიის გამოსახედიდან, პირდაპირ შემიძლია გითხრათ იგივე, რასაც იგივე მდგომარეობა აქვს ჩვენ პარტნიორ კომპანიებს, ტურისტულ სააგენტოებს, იგივე მდგომარეობა აქვს მეღვინეობებს, მცირე მეღვინეობებს, იგივე მდგომარეობა აქვს გესთაუსებს, იგივე მდგომარეობა აქვს ხუთვარსკვლავიან სასტუმროებს, შეგიძლიათ შეამოწმოთ ფასებით სასტუმროების, როგორ არის შემცირებული, ისე ხუთვარსკვლავიან სასტუმროები ოთხვარსკვლავიანი რომ ავიღოთ, ეს იმიტომ ხდება, რომ ყველაფერი დაკავშირებულია მოთხოვნა მეთოდების ჯაჭვთან და შესაბამისად მოთხოვნა რომ დაბალია ფასებით ქვემოთ ჩამოდის. როგორც კი დაიწყო საპროტესტო აქციები ამ ეგრეთ წოდებული რუსული კანონის გამო, ახალი ჯავშნების მიღება თითქმის ნულამდე დაეცა, არადა ძალიან პოზიტიური მაჩვენებელი იყო და ტენდენცია, როგორც კი აი ზამთრის სეზონი რომ სრულდებოდა, თქვათ მარტის ბოლოს, უკვე ძალიან კარგი ტენდენცია იყო ახალი ჯავშნების და ვითქვით, რომ აი როგორც იქნა ეს წელი, იქნება უკვე გარდამტეხი პანდემიის შემდეგ და იმასაც კი ამოვიდით, რომ აი მართლა რა შეიძლება მოხდეს, რომ აი ეს დადებითი ტენდენცია გაჩერებული იყო, ვერც წარმოვიდგენდით, რომ შეიძლება და ეს კატასტროფული მიმდინარეობდეს. Ну, ალბათ ერთ-ერთი იყო ომი დაიწყოს, მაგრამ რატომ დაწყებულიყო, ან ვის უნდა ვეომოთ საერთოდ რაღაც ესეც ხო? კი ბატონო. და ახლა ამ ვითარების გამოყენება თუ არის შესაძლებელი, რა გულისხმობ ევროპის ჩემპიონატზე, საქართველოს აღიარებაზე, იმ ინტერესს, რაზეც თქვენს
საუბრობდით. თუ არის შესაძლებელი და როგორ უნდა გამოიყენოს კერძო სექტორმა, ან თუნდაც მაგათა თავრობის როლიც როგორი უნდა იყოს მას? ხო, ამის გამოყენება, რა თქმა უნდა, ყველაფრის გამოყენება შეიძლება პოზიტიურად, თავისი საქმე უკვე გადაეცდა, ეს რეკლამა უფასოდ, რომელიც ბიჭებმა თავისი ოფლის წყალობით ძალიან დიდი რეკლამა გაუკეთეს ქვეყანას, მაგრამ ამას კიდე ზემოდან თუ დაუმატებთ დამატებით PR კამპანიას, რომელსაც წესით უნდა აწარმოებდეს და უწესით უკვე უნდა ფიქრობდნენ ამაზე და ახამდე ნაფიქრიც უნდა ქონდათ ეკონომიკის სამინისტროს და ტურიზმის ადმინისტრაციას, იმიტომ რომ მაგრამ ახაც სკეპტიკური დამოკიდებულება ხმ, იმიტომ რომ იმის მაგივრად რომ ლაპარაკობდეთ იმაზე რომ დავნიშნოთ პირდაპირ რეისები ლონდონთან, რომელიც ჰქონდა და ამაზე ჩვენც გვილაპარაკია ბერჯერ ეთერში ერთად, რომელიც არსებობდა პანდემიამდე და თბილისიდანაც იყო და სხვადასხვა ქუთაისიდანაც, ამან საკმაოდ გამოაცხადა ბრიტანული ბაზარი, რომელიც საკმაოდ მაღალ მხარჯულობით გამოირჩევა და მათი აქ ჩამოსვლა ჩვენი ეკონომიკისთვის და ჩვენი სექტორისთვის საკმაოდ მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ იქ იმდენად მაღალი ფასებია, რომ მათთვის აქ ჩამოსვლა უფრო ნაკლებს ხარჯავენ ახლა მოგზაურობენ, ვიდრე იქ რო ცხოვრობენ. ეს რეისები არ აღდგარა. სამწუხაროდ ეს ქალბატონი მარიამი კვირდება ყოველ ჯერზე, რომ მიდის აქტიური მოლაპარაკება. უკვე რამდენი წელიაც ხელისუფლებაში არის, მას მერე მოყოლებული კვირდება ასე პირდაპირ რეისებს ამერიკის შეერთებულ შტატებთან, მაგრამ არ გვაქვს არც აშშ-თან პირდაპირ რეისები, არ გვაქვს პირდაპირ რეისები ლონდონთან, მაგრამ გვაქვს თუ ახალთახალი რეისები მახაჩკალასთან, თბილისიდან, ბათუმიდან, მიდან აქ ქუთაისიდან, გროზნოსთან და რაღაც ესე ოდიოზურ ქალაქებთან. მაგრამ ისთანაც გვაქვს იმ ქვეყნებიდან, როგორ უნდა მოვიზიტოთ, როგორ უნდა გამოვიყენოთ ეს სიტუაცია, რაც ახლა გვაქვს. ნუ დავანებოთ თავით ცოტა ხანს, მაგალითად ლონდონს, ნიუ-იორკს, ვაშინგტონს, ნუ ამერიკის შეერთებულ შტატებს ზოგადად და ასევე რუსეთსაც, ხომ თქვენ ახსენებთ ეს რუსული ქალაქები, საიდანაც ფრენები აქტიურად იწება და ემატება სხვადასხვა ქალაქი. აი, სადაც გვაქვს მაგალითად ევროპის ქვეყნები და სადაც თუნდაც თქვენს კიდევ ერთხელ გამიმეორებ აღნიშნეთ, რომ აი გეუბნებოდნენ რომ ჩამოვალთ საქართველოში და ასე შემდეგ. ეს ინტერესი, რომელიც ახლა არის საქართველოს მიმართ, როგორ შეიძლება რომ გამოვიყენოთ? კი ბატონო, ეხა სანამ არ მოჩება ევროპის ჩემპიონატი, მანამდე ზოგადად საქმეზე, პოლიტიკაზე, ბიზნესზე, გლობალური მასშტაბით, ნუ ევროპის მასშტაბით ავიღოთ ამ შემთხვევაში, საუბარს აზრი არა აქვს, ალბათ თქვენს დამეთანხმებით, რომ დღეიდან უბრუნდებით მთელი ერი ცხოვრების ნორმალურ კალაპს, იმიტომ რომ აქამდე ისე ვიყავით ყველანი დაკავებულები ჩვენი ნაკრების წარმატებებით ვიყავით. კი, ყველა საქმე იყო გადადებული აბსოლუტურად უკან და საერთოდ არც თავარი საფიქრალი იყო ეს. ამიტომ სანამ არ დამთავრდება ევროპის ჩემპიონატი, მანამდე ჯერ აზრი არა აქვს ამ თემაზე მუშაობას, ხოლო უკვე ეს უკვე იქნება ივლისის შუა იქნება, როცა დამთავრდება ჩემპიონატი. ივლისი და აგვისტო ზოგადად გამოირჩევა საკმაოდ პასიურობით ნებისმიერ სექტორში, ანუ მე იმას გულისხმობ, რომ ახალი ინიციატივების დანერგვაში, რაღაც შეხვედრების ჩატარება ში ან რაღაც PR კამპანიის დაგეგმვაში, იმიტომ რომ უკვე ვინც უნდა იმოგზაუროს, იმას დაგეგმილი აქვს მოგზაურობა, ბილეთის დაყიდი აქვს და საგზურის დაჯავშნელი აქვს, როგორც აღნიშნეთ მანამდე. ამიტომ ეხა ივლისი, აგვისტო ვერანაირად ვერ გამოვიყენებთ. თქვათ აგვისტოს ბოლოდან უკვე შეიძლება რაღაც პატარ-პატარა PR კამპანიების გაშვება ევროპის იმ ქვეყნებში, სადაც ძალიან კარგად გაგუჩნდეს, ისევ და ისევ აი გავიმეორებ ბრიტანეთის მაგალითს, აი ისეთი სტატიები დაწერა Guardian-მა და BBC-მ ჩვენზე, რომელიც იცით რომ ერთ-ერთი უდიდესი გამოცემაა და გავლენიანი მსოფლიოში, რომ აი დარწმუნებული ვარ, რომ ეს პატარა სტატუსებიც კი, რომელსაც ქარდებათ აკვეხდებდნენ, ისიც კი საკმარისია იმისთვის, რომ მოვიზიდოთ დამატებითი სტუმრები რთველზე შემოგომაზე მაგალითად. დიახ, და ბოლსკე მინდა გითხოთ, შემომავალ ტურისტებთან ერთად გამყვანი ტურიზმის უკაცრავად არის საინტერესო. სად მგზავრობენ ბოლო პერიოდში ჩვენი მოქალაქეები, ძირითადად რომელი ბაზრებია, ქვეყნებია საინტერესო ჩვენთვის და ტენდენცია როგორი გვაქვს ამ მიმართულებით? ტენდენცია მზარდია, რა თქმა უნდა, თავისთავად, რა თქმა უნდა, ეს იაფიანი ფრენები ქუთაისიდან ხელს უწყობს ქართველების გადინებას და მოგზაურობას საზღვარგარეთ. უბრალოდ იმდენი საქართველოს მოქალაქე იყო ჩასული გერმანიაში ამ ჩემპიონატზე და აი გუშინაც ნახეთ, რომ სტადიონზე რამდენი ქართველი იყო, ექსპრომტად დაიგეგმა, არა უცბად გადაწყვიტა ხალხმა წასვლა. აი მგონია, რომ ამ ჩემპიონატის ფაქტორის გათვალისწინებით, თქვა შემდეგი თვეები ისეთი აქტიური ვეღარ იქნება, იმიტომ რომ არ ვართ ჩვენ ისეთი დიდარი ქვეყანა, როგორც თქვა ამერიკა და დასავლეთ ევროპის ქვეყნების, სადაც გადადებული გვაქვს ფული და ის ფული შეიძლება ყველაფერი გერმანიაში დავხარჯოთ. ყველაფერი გერმანიაში დავლიოთ, ჯიმილია თქვა და ამიტომ ცოტა მგონია, რომ ალბათ ეს პერიოდი ნაკლებად აქტიური იქნება, იმიტომ რომ მართლა ძალიან დავიხარჯეთ და მართლა იზრდებოდა იქ, რომ სადაც იქ ქართველს ნახავდი, ყველგან აი ხელგაშლილად სას მაღაზიაში შევედი, ჰამბურგში რომ ჩავედი თამარზე და სასმის ყიდვა მინდოდა სუპერმარკეტში იქვე სადგურზე და ვიღაცებმა დამპატიჟეს, ესე არც ვიცდობდი, რომ აი რაღაც ყველას ჩიცდობდა რომ გამოიჭიდა თავი და ალბათ ცოტა მოიკლებს ახლა საერთაშორისო მოგზაურობა და უფრო შემოდგომიდან წამოიწევს. მე რეთ
თქვათ, აი დუბაის მიმართულება და ისედაც თბილა და მე უკვე ზამთრის მიმართულება რა. კი ბატონო. მადლობა დაგემშვიდობებით. ცოტნე ჯაფარიძე ტრაფიკ ტრეველის დამფუძნებელი იყო ჩვენი სტუმარი და ვაგზელებთ გამოშვებას სხვა თემებით. დაგროვებითი პენსიის შესახებ კანონი დამტკიცებულია. მიუხედავად არაერთი კრიტიკისა, საპენსიო სააგენტოს მართვის სტრუქტურა იცვლება. ნაცვლად დღეს არსებული ორი დამოუკიდებელი სამეთვალყურეო და საინვესტიციო საბჭოსი ერთიანი მართველობითი საბჭო შეიქმნება. იზრდება ლიმიტი, რომლითაც საპენსიო ფონდი მსხვილი პროექტების დაფინანსებას შეძლებს და ეს შესაძლებლობა დაბალ რისკიანი საინვესტიციო პორტფელის შემთხვევაში ჩნდება. ნუცა შუბაშვილი გვერდება დეტალებით, ნუცა რა ცვლილებებს ითვალისწინებს კანონი და რა რისკებზე საუბრობენ ექსპერტები. გიგა, მოგესალმებით. დაგროვებითი პენსიის შესახებ კანონში ცვლილებები ერთ-ერთი საკანონმდებლო პაკეტია, რომელთან დაკავშირებითაც მიმდინარე საგაზაფხულო სესიაზე ოპოზიციისა და პრეზიდენტის მხრიდან კრიტიკა აქტიურად ისმოდა სწორედ ამ კანონთან დაკავშირებით, თუმცა მართველმა გუნდმა, როგორც აღინიშნა, შესაბამისი ცვლილებები მაინც დაამტკიცა. ერთ-ერთი მთავარი ცვლილება, რომელიც მოქალაქეების საპენსიო დანაზოგებს ეხება, ეს ისაა, რომ თანხები მიღმა საბანკო დეპოზიტებისა და უკვე უცხოური აქტივებისა, აქციებისა ასევე დაბანდება სხვა ტიპის აქტივებშიც, კერძოდ ჩნდება შესაძლებლობა, რომ დაბალრისკიანი საინვესტიციო პორტფელის თანხები მსხვილ პროექტებშიც დაბანდდეს, თუმცა როგორც ცვლილებების ავტორ ეკონომიკის სამინისტროში განმარტავენ, იმისთვის რომ მოსახლეობის დანაზოგები მაგალითად რომელიმე ინფრასტრუქტურულ პროექტში ჩაიდოს ერთდროულად რამდენიმე პირობა უნდა დაკმაყოფილდეს, მათ შორის პროექტში საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტები უნდა მონაწილეობდნენ და ასევე პროექტების დაფინანსება მხოლოდ კაპიტალის ბაზრის ინსტრუმენტების საშუალებით უნდა მოხდეს. ცუცა და უარეს შორის არჩევანი გავაკეთეთ, ავირჩიეთ ცუდი, ასე აფასებს ამ ცვლილებებს ჩვენთან საუბარში კაპიტალის ბაზრის ექსპერტი მარინა გულედანი. მისი თქმით, საპენსიო სააგენტოს საინვესტიციო მანდატის გაფართოება საჭირო იყო, თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ ადგილობრივ ბაზარზე დღეს ბევრი საინვესტიციო ინსტრუმენტი არა, არჩევანი სწორედ მსგავსი ტიპის აქტივებზე გაკეთდა. იმისთვის, რომ დივერსიფიცირება მოახდინოს აქტივების მართვა ან თვითონ საპენსიო სააგენტომ, აუცილებელია მართლა სხვადასხვა ტიპის აქტივები ქონდეს და ამ კუთხით არის შეზღუდული და ამიტომ არის მცდელობა გაფართოების აი ამ საშუალებების, ხო? ამ შემთხვევაში საუბარი არის 20%-იან კეპს სასესხო ურთიერთობებში, რომლებშიც საპენსიო სააგენტოს ექნება უფლება ესე ვთქვათ მიეკედლოს საერთაშორისო ფინანსურ ინსტიტუტს, რომელიც განახორციელებს ასეთ ინვესტიციას. არჩევანი არა გვაქვს და ცუდი და უარესიდან ცუდი ვერსია არის ჩემი გადასახედიდან, იმიტომ რომ რა თქმა უნდა აჯობებდა, რომ ბაზარზე ყოფილიყო უფრო მეტი შესაძლებლობა ინვესტიციების, მაგრამ სამწუხაროდ ესე არ არის. პარლამენტის მიერ დამტკიცებული კანონის მიხედვით კიდევ ერთი ცვლილება საპენსიო აქტივების მართველის არჩევის კომპანიის არჩევის უფლების შეზღუდვას უკავშირდება. კერძოდ, როგორც ცნობილია, 2025 წლიდან მოქალაქეებს მიეცემოდათ საშუალება საკუთარი საპენსიო დანაზოგების სხვა აქტივების მართულ ფონდებშიც გადაეტანათ, თუმცა ახალი კანონის მიხედვით ეს უფლება უქმდება. ამასთან, როგორც აღინიშნა, საპენსიო სააგენტოში ნაცვლად დღეს არსებული ორი დამოუკიდებელი მოთვალყურეო და საინვესტიციო საბჭოსი ერთიანი მართველობითი საბჭო შეიქმნება და აღნიშნული საბჭოს წევრების დანიშვნის უფლება უკვე პარლამენტიდან პრემიერ-მინისტრზე გადადის. აღნიშნული ცვლილებების ფონზე მაგალითად აისეთში მიიჩნევენ, რომ საინვესტიციო მანდატის გაფართოება გარკვეულ რისკებს შეიცავს, კერძოდ, როგორც ორგანიზაციაში აღნიშნავენ, მსგავსი ცვლილებები აჩენს იმის რისკს, რომ პროექტების ისეთ პროექტებში განხორციელდეს ინვესტირება, რაც შესაძლოა საბოლოოდ საპენსიო სისტემის მონაწილეების საუკეთესო ინტერესების გათვალისწინებით არ მოხდეს. მთავარი რისკი ის არის, რომ ჩვენ არ გვაქვს ცალსახად განმარტებული, რას მოიაზრებს სხვა აქტივები, და როცა არ გვაქვს ცალსახად განმარტებული, შეიძლება აქ ძალიან დიდი სპექტრი იყოს სხვადასხვა ტიპის კომპონენტებისა, რაშიც შეიძლება მოხდეს ინვესტირება. და აქედან ზოგიერთი მათგანი შეიძლება იყოს სარისკო. და იმის გათვალისწინებით, რომ ზოგადად საბჭოს ფორმირებაში ეს დიდი არის როლი, მათ შორის პრემიერ-მინისტრის და მთავრობის, და იმის გათვალისწინებით, რომ ადამიანებს არ ექნებათ საშუალება, რომ გაიტანონ და რაღაც ინვესტირებისთვის კერძო კომპანიებთან ითანამშრომლონ, ყოველთვის ჩნდება აქვს საზოგადოებას იმის განცდა, რომ შეიძლება ამ სხვა აქტივებში, ისეთი ტიპის აქტივებში მოხდეს ინვესტირება, რომელიც შედარებით სარისკო იქნება ადამიანებისთვის, მოქალაქეებისთვის, და ამასთანავე შეიძლება რაღაც რისკები ჩნდებოდეს კორუფციისას ამ კუთხით.
საბოლოო რედაქციის მიხედვით საპენსიო სააგენტოსთან დაკავშირებული კანონის სრულად 2025 წლის 1 იანვრის ნაცვლად მომავალი წლის 1 მაისიდან ამოქმედდება. აღსანიშნავი რომ კანონი, რომელიც პარლამენტმა მიიღო, ახლა ხელმოწერისთვის სავარაუდოდ პრეზიდენტს უკვე გადაეგზავნა. როგორც ცნობილია, პრეზიდენტის შეფასებით კანონი მავნებლურია, გამოიყენებს თუ არა სალომე ზურაბიშვილი ვეტოს უფლებას მორიგ ჯერზე, ჯერჯერობით უცნობია. ამასობაში კი გეტყვით, რომ ჩვენი საპენსიო დანაზოგები, მოქალაქეების საპენსიო დანაზოგებმა უკვე გადააჭარბა 5 მილიარდ 200 მილიონ ლარს, საიდანაც საინვესტიციო ამონაგები დაახლოებით 1 მილიარდ 100 მილიონ ლარზე მეტია. მადლობა ნუცა, დაგროვებითი პენსიის შესახებ კანონში შესული ცვლილებები და ექსპერტების პოზიცია ნუცა შუბაშვილმა გაგვაცნო. საქმის კურსი კი ამ დროისთვის ამით დასრულებულია. ერთმანეთს 17:00-სა და 20:00-ზე შეხვდებით დროებით.